მოგესალმებით ბიტი ტიაჯიზე. 19 წლის ფეხბურთელის გარდაცვალებასთან დაკავშირებით საზოგადოებას უამრავი კითხვა აქვს. რატომ, ვინ და როგორ მოკლეს გიორგი შაქარაშვილი? Ყველა იმედოვნებს, რომ საქმეს მალე გამოიძიებენ და ყველა კითხვაზე პასუხი იქნება, მანამდე კი საზოგადოებას უამრავი ეჭვი უჩდება. 10-ტომიან საქმეში ოქროს მოწმის 4-ჯერ შეცვლილი ჩვენება, ჩვენებებს სხვა მოწმეებიც ცვლიან. ოქროს მოწმემ ჩვენება 4-ჯერ შეცვალა. გარდაცვლილის ბიძა მირიან ნიკოლაძე შეცვლილი ჩვენებების მიზეზებს ასახელებს. მისი თქმით, ერთ-ერთი მიზეზი შესაძლოა ქუჩური მენტალიტეტი იყოს. შეცვლილი ჩვენების ერთი ყველაზე საფუძვლიანი ვერსია შესაძლოა ზეწოლა იყოს, ხოლო მეორე შესაძლებელია იყოს ზოგადად არსებული, ის ძალიან მძიმე მენტალიტეტი, რაზეც ხშირად საუბრობენ, რომ შესაძლოა ვიღაცამ ზეწოლა კი არ განახორციელოს, მაგრამ ბავშვი მოექცეს ფსიქოლოგიური ზეგავლენის ქვეშ. მაგალითად ის, რომ არ არის კაი ბიჭობა, რომ ვიღაცას ხელი დაადო და შენი ჩვენებით დაიჭირონ, ბუნებრივია მან დაადო ხელი პირველი ჩვენ და შესაძლოა ვიღაცა მამის რეაბილიტაცია მოინდომოს. როგორც წესი, გამოძიებაში პირველად მიცემული ჩვენებები ბევრად უფრო რეალურია, ვიდრე მომდევნო. ამბობს ნიკოლაძე. ჩვენებები ერთადერთი არაა, რამაც შესაძლოა გამოძიებას ხელი შეუშალოს. მცხეთაში ცემის შედეგად დაშავებულები მალავენ მომხდარს და ამბობენ, რომ დაზიანებები სხვაგან მიიღეს. გავრცელებული ინფორმაციით, აგარაკზე ცივი იარაღით დაჭრეს გიორგის სამი მეგობარი, რომელიც თბილისის ზღვის ჰოსპიტალში გადაიყვანეს. ერთ-ერთ სახეზე და ყურზე ღრმა ჭრილობები აქვს, მეორეს კი შედარებით მსუბუქი დაზიანება აქვს ბარძაყის არეში. ყველა მათგანი უკვე გაწერილია საავადმყოფოდან. ერთ-ერთია გიორგი ქათამაძე, რომელმაც ექიმებსაც და სასწრაფოს ექიმებსაც განუცხადა, რომ ველოსიპედიდან გადმოვარდა. ის საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმეა. გიორგი ქათამაძე გამოძიებამ ინციდენტიდან 4 დღის შემდეგ, 22 ივნისს გამოკითხა, თუმცა როგორც გიორგი შაქარაშვილის გარდაცვალების საქმის 10-ტომიანი მასალებიდან ირკვევა, გამოძიებას გიორგი ქათამაძის გამოკითხვა 19 ან 20 ივნისამდე ჰქონდა დაგეგმილი, მაგრამ გამოძიებას ამის უფლება ექიმმა არ მისცა. საქმეში დევს თბილისის ზღვის ჰოსპიტალის ექიმის მარეხ ბექაიას მიერ ხელმოწერილი და 20 ივნისით დათარიღებული ცნობა, სადაც გამოძიებას დაშავებულის გამოკითხვის უფლებას არ აძლევს. მიზეზად დასახელებულია შესაძლო კორონავირუსით ინფიცირება. საოცარია ის ფაქტიც, რომ გიორგი შაქარაშვილის მეგობარმა გური ამირხანაშვილმა ჩვენება შეცვალა და თქვა, რომ მისი თბილისში ძალის წამოყვანა არ მომხდარა. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ალბათ უკვე ძნელი იქნება სამართლის დადგენა. მხოლოდ ერთი იმედი რჩება, ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც დაადგენს გიორგი შაქარაშვილის დაზიანებები გარდაცვალებამდე იყო, მიღებული თუ გარდაცვალების შემდეგ. ექსპერტიზას დასკვნების დასადებად 2-3 კვირა დასჭირდება. მანამდე კი შეცვლილი ჩვენებების გამო გარემოებები ყოველ დღე იცვლება. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.